თავი მეურმოცი. მიგო უფალმა იობს და უთხრა: რას ედავება ყოვლა ძლიერს შარიანი კაცი? ღვთის მამხილებელი ამაზე პასუხს აგებს. მიგო იობმა უფალს და უთხრა: აჰა, ნამცეცი ვარ, რაგი პასუხო? პირზე მაქვს ხელი მიდებული. ერთხელ თქვი და მეც აღარ ვიტყვი, მეორეჯერაც და დავდუმდები. მიუგო უფალმა იობს გრიგალიდან და უთხრა: შემოისარტყლე წელი მამაკაცურად, შეგეკითხები და გამაგებინე. გინდა გააუქმო ჩემი სამართალი, გამამტყუნო, რომ თავად გამართლდე. იქნებ ღვთისდარი მკლავი გაქვს და მისი ხმით გრგვინვა შეგიძლია. აბა შეიმკე დიდებით და სიდიადით, აბა შეიმოსე ნათელი და შარავალი, აბა გადმოაფქვიე შენი რისხვის ცეცხლი. დახედე განდიდებულს და დააკნინე, დახედე განდიდებულს და დაამდაბლე. ადგილზევე გააცამტორე ბოროტეუნი, ტყვერში ჩამარხე ერთიანად და შავეთში მობურე მათი პირისახე. მაშინ მეც დაგიჯერებ, რომ შენს მარჯვენას ძალუც შენი გადარჩენა. აჰა, ბეჰემოთი, შენთან ერთად რომ შევქმენი, ჭამს ხარივით ბალახს. აჰა, ძალა მისი მის წელშია, მისი სიმაგრე მუცლის კუნთებშია. ნაძვივი დრეკს თავის კუცს, თეძოების ძარღვები გადაგრეხილი აქვს. მისი ძვლები სპილენძის მილებია, მისი სახსრები კინის წნელები. ის პირველია ღვთის ქმნილებებში, მხოლოდ მისი გამჩენი თუ დაგრავს მახვილს. მთები აძლევს მას საზრდოს და ველის ყოველი მხეცი იქერთობა. ლაქაშებში წვება, ლერწმის საფარში და ჭაობებში. ლაქაშები ჩრდილს აფენს მას, ლელის ძეწნები გარსახვევია. აჰა, ბობოქროპს მდინარე, ის კი არ ფრთხება. შვიდად არის, თუნდაც იორდანე მიეღვაროს პირში. თვალით ვინ დაიჭერს მას, მახით ვინ გაუხრეთ ცხვირს? თუ ამოანთხებ ანკესით ლევიათანს, ამ ბაწრით თუ დაუბა მენას? ცხვირში თუ გაუყრი კაუჩს და ყვაში ჩანგალს თუ მოსდებ? თუ დაგიწყებს ბევრ ვედრებას, ან თუ ტკბილი სიტყვით დაგეუბნება? თუ დაგიდებს აღთქმას, ან თუ სამუდამო ყმად გაიხდი? თუ დაუწყებ თამარს როგორც ჩიც რასმე, თუ დააბამ შენი გოგონებისთვის? თუ მოივაჭრებენ მას მოვაჭრენი, თუ დაანაწილებენ ქანანელთა შორის, თუ დაუფარავ კანს ხორულებით და თავს ბარჯებით, შეახე მას ხელი და გახსოვდეს ბრძოლა, მეც აღარ ეცდები.